Salam, მეგობრებო, მოგესალმებით. საღამოში გიგებს ახლა კიდე დამავიწყდა. Ახლა მოკლედ ამ YouTube არხზე, YouTube კანალზე, ჩემს YouTube კანალზე Liquid Dogma-ზე. Თამარის ლაიფი, ესე ქვია YouTube-ზე, შეგიძლიათ შემომიერთდეთ. Ძალიან საინტერესო ხალხი გამოჩნდა და ესეთი ბრძნული აზრების გადმომფრქვევი ხალხი რომ ესე იგი თუ ამხელა აგრესია მოდის ჩემგან ქრისტეზე არ უნდა ვისაუბროთ თურმე. ეხლა მინდა გითხოთ რა თქვენ რა გონიათ ქრისტე აგრესიის გარეშე საუბრობდა? ესე გონიათ. კარგი. მაშინ ის რა არის? Dachlebs ro gadmouqris ik eklesiashi ik agresis gareshia mogesalmebit shemomiertsnen agresis gareshe kristi arsaubrobda megobrebo agresia tu ar gak da mrisxaneba tu ar gak shen aritvebi rogors morzmuni adamiani mrisxaneba ogont iset chrilshi rom gana daleco khalki daungrio tavi da tsaajra qolas khom aramet მრისხანება უნდა გქონდეს ადამიანს, რათა აღუდგე უსამართლობას წინ. თუ მრისხანება არ აგაკ, უსამართლობას წინ ვერ აღუდგები, ხო ხდები? ხო. და თუ მრისხანებ ისე, რომ ადამიანს ავნებ, ეგ უკვე სხვა საკითხია. როდესაც სიტყვით მრისხანებ, ეს სხვა საკითხია. ხო, წყევლა არა, წყველაზე არ არის საკითხი რა. წყევლა ძალიან რთული ფენომენია, რომ თავი შეიკავა და არ დაწყევლა ადამიანი, როდესაც განიცხებული ხარ, ამაზე დიდი მუშაობა სჭირდება ადამიანს. იყო დრო, როცა თითქმის 99% დედების თავის შვილებს წყევლიდა და ასე ამოუწყვიტა საქართველოს თავისი შვილები, მაგრამ რატომღაც მოვიდა ეს დრო, რომ აღარ იწყევლება უმრავლესობა დედების და ეშველა მე მგონი საქართველოს რავი. იცი რა, როგორ მიკვირს იმ ხალხის, ვინც ამბობს, რომ აი თამარ ესე აგრესიულად საუბრობ. ბიჭო, ეს აგრესია საიდან მოდის, ისე კითხე. აგრესიულად რომ საუბრობ, გასაგებია, მაგრამ საიდან მოდის ეს აგრესია? ვინ გააჩინა ეს აგრესია? ხო შეგიძლია რომ ესეთი კითხვა დასო არა? ა თქვენ გინდათ ყოვლად გამგები ადამიანი თავზე რო გადაგიცვას თხელი და ისე გესაუბროთ იმ საკითხებზე? თქვენ რა გონიათ, ქრისტე რომოვა მეორეთ თავზე გადაგიცვათ თხელს და კიდე ჯვარზე ეცმევა? თქვენ შემოგიოლეთ თქვენ განაცვალეს გეტყვით და თავზე მოფერებით ისე ჯვარზე წავა, ხო? თქვენ ესე გონიათ, ხო? ვაი, ვაი, ვაი. ქრისტე მოვა და ჯოჯოხეთის ცეცხლში ჩაყრის ხალხს. აი ესეთი ამბავი მოხდება ის, ვინც ვერ გაიგო რა არის, ვისაც დრო მიეცა და არ გამოიყენა თავისი დრო. მოკლედ ერთი სიტყვით, მეგობრებო, ძალიან უცნაური ხალხი გამოჩნდა ამ YouTube-ზე რა. თუმცა არ მიკვირს ამ ილიას ხელში როგორი ხალხიც გამოზარდა ამ საქართველოში და ხმაერისა, ხმა ხალხისა, ხმაერისა, ხმა ღვთისაო რო იძახის შევარდნაძეზე. არ მიკვირს არც ერთის და არც მეორესი, რო შევარდნაძეც და ილიახვეც ერთი და იგივე სასტავში იჯდნენ. მე არ მისმის რა, როგორ დაიმონეს ეს ხალხი და როგორ დაადებილეს და ჰიპნოზეს და დააფანატეს, გააფანატეს ეს ხალხი თავის. აი რა გააკეთეს, აი ერთი დამანახეთ რა გააკეთეს ხალხო, ვისაც თვალი აქვს, გული ეწვის რა ხდება დღეს ეკლესიებში, იმას რო ხედავს რა. ერთხელ მახსოვს იქ ოქროს სამებარო ააშენეს უზარმაზარი სასაფლაოზე, შევდივარ და ნუ იქ განიცხებული ადამიანი იყო, რომელიც ამბობდა, რომ აქ ვაჭრობას რა უნდაო. მე მგონი მაგაზე იყო და რო დაესივნენ ის ვაჭრები იქ, ვინც იყვნენ შიგნით და გააგდეს ეს ადამიანი, შენ აქ რა გინდაო წადი აქედან, იქვე მამაო მღვდლებიც იდგნენ და გაშტერებული უყურებდი და მე ჩემთვის თქვი ხმამაღლა ოღონდ რა, რომ
ტაძრიდან მე თქვი ვის აქვს უფლება რომ გააგდოს ადამიანი თქო და ეხლა მე მომდგნენ რო ისო რა ქვია შენ რაღა გინდაო შენ არ იციე გვინ არისო ხო და მე დავინახე მე თქვი თქვენ ვინც ხართ რომ ტაძრიდან ადამიანს აგდებთ მე თქვი და ვისი უფლებით მე თქვი რა და იქ მოხდლება ხმა არ ამოიღეს ну макрет гижи იქნება ადამიანი თუ შეშლელი ტაძრიდან გაგდების უფლება არავის არ აქვს მამაზე ციერის გარდა ტაძრიდან ადამიანი გააგდო ეს უკვე სატანის სატანიზმია მეგობრებო რა და ჩვენ რომ სატანისტებს ყოველდღიურად ვლოცავთ ჩვენ დილის და საღამოს ლოცვებში მე უკვე აღარ ეს ხო კარგად ვიცით არა ჩვენ ხო და აგრესია თუ არის ჩემში კიდევ კარგად არის ეს აგრესია რაღაც დონეზე თავს ვიკავებ ძალიან უმაღლეს დონეზე რა როიცოდეთ და თუ რაღაცა კიდევ უფრო უმაღლესი დონის აგრესია გჭირდებათ მაშინ უკვე ძალიან რთულად გვექნება საქმე წავედი მეგობრებო ხა მინდოდა თქვენთვის რაღაც მეთქვა მეჩქარება ბავშვები მელოდებიან და მოკლედ საპატრიარქომ სპეციალურად გერმანიიდან ჯადოსანი ჯადოქარი მოიყვანა აქ და საქართველო მოაჯადოვინეს იმიტომ არ არი ხალხი დამონებული ილია მეორეს და მის ხალხის მსხვდელობა მოყვეს რას რა თუნდა და გერმანიიდან აქ ციგნები აქვთ უმაგრესი დონის ოკულტისტის ოკულტისტური ციგნები და თვითონ მე მოაჯადოვებდნენ ამ ხალხს აჯადოვებენ ამ არშებიან ვითომ ქრისტეს სისხლზე ხორცს რო აჭმევენ ყოველ შაბათ-კვირას და აწერენ იმას რომ ვითომ ეს ქრისტემ დაგვიბარა არა მაგარი რამე გამახსენდა მეგობრებო ზიარებაზე მოყევი რამეო აი ზიარებაზე მოყვები ეხლა რა მეცოდეთ ესე იგი ზიარება რა იყო იცით მეგობრებო როდესაც ქრისტე თავისი საიდუმლო სერობის დროს იბარებს თავის მოწაფეებს და იქ პურს გატეხენ და ღვინოს დალევენ რა კიდევ ერთხელ თქვი და კიდევ გავიმეორებ რომ კოვზი რომელთაც ჩვენ დღეს ვაზიარებთ ქრისტე ვერ იშოვიდა იმ კოვს იმ საკითხით ანუ ეკლესიაში ვერ შევიდოდა და ეკლესიაში ზიარებას ვერ აღავლენდა ქრისტე თუ ქრისტეს არ შეეძლო ამდენი და ესენი უფრო მაგრები არიან ქრისტეზე მეგობრებო ზიარება სინამდვილეში როდესაც საიდუმლო სერობაზე ზიან იცი რას უმხელს ქრისტე თავის მოწაფეებს თავის მოწაფეებს უმხელს იმას რომ გატეხეთ პური და ჭამეთ რამე თუ ეს არის ჩემი სისხლი რომელთაც მომიგონებთ მე და დალიეთ ღვინო რომელიც არის სისხლი კი არა ხორცი პურზე და ღვინო და ღვინოზე ამბობს სისხლი არის რომელთაც მომიგონებთ მეო და აქ აგრძელებს კიდე ქრისტე რომელიც არის სხვა თავებში მოცემული თავებში კი არა და სხვა წერილებში არის მოცემული ესე იგი ყველა ხილს ჩამოთლის და ხილს რომელსაც ჭამთ ჩვენ რა და რომელიც ჩვენში შედის რითიც ვიკვებებით ხო ეს არის ჩვენი სისხლი და ამისგან შევდგებითო რამე თუ ღმერთი ქმნის ამათ და შემდეგ ჩვენ ვიკვებებით ამითო ანუ ყველა ღვთისმსახურების ხის ნაყოფზე ამბობს და მიწის ნაყოფზე რასაც გვაძლევს მიწა და ხე ხვდებით და ამას რომ ჭამთ ჩვენ და რითიც რისგანაც შევდგებით ჩვენ აი ეს სისხლია ჩემში და ამით მომიგონებთ მეო როცა ამბობს ქრისტე
თავის მოწაფეებს ეუბნება და არა ის რომ ღვინო და ის პური ჩაალბეთ ერთმანეთში და იმას ქენით ამერიკოზით ჩამოურიგეთ ყველას ჩაუტურტლეთ პირშიო რა ანუ ეგ აი უბრალოდ რა ვისაც ტვინი აქვს და თვალი აქვს ხო მიხვდება რომ ქრისტე აიღებს გო აიღებს ხო თას და თასით დაურიგებს ხალხს და აიღებს რა იმას პურს და პურს ჩააწობენ ღვინოში ეს არის მეგობრებო ძალიან დიდი იცი რას ამბობენ ვითო რომ ყველაფერს კლავს ანუ ეს სისხლი და ხორცი ყველაფერს კლავს ანუ ყველაფერს კლავს თურმე როდესაც წირვა იქნება აღევლინება და ეს სისხლი და ხორცი გადაიქცევა თურმე ღვინო გადაიქცევა სისხლი და ხორცად და შემდეგ ეს ყველანაირ ბაქტერიას მოკლავს და ეს პირში გამოვლებული ყველა პირში გამოვლებული კოვზი თურმე არ არის საშიში. იმიტომ რომ ვისაც არ წამს გასაგებია ჩვენ თუ რწმენით მივდივართ ეგ სხვა საკითხია. ანუ რწმენით შეიძლება ტალახით ჭამო და არაფერი დაგემართოს. რწმენით შეიძლება ვირუსით ჭამო და არაფერი დაგემართოს, მაგრამ საქმე რა შეიძლება მეგობრებო, რომ ქრისტეს არ უთქვას ჩვენთვის რომ კოვზი აიღეთ და პური ჩაალბეთ ისე და მე დაურიგეთო. ქრისტეს არ გაუკეთებია ეს. კოვზი რა არ ქონდა ქრისტეს, თუ მაშინ კოვზები არ იყო. რატო ვიმეორებ ამას ისევ და ისევ, იცით მეგობრებო, ჩვენ უნდა მივხვდეთ ერთი რამ. ჩვენ ვახტებით ქრისტეს ბევრ ამეში რა, ანუ ჩვენ კი არა სასულიერო პირები. და როდესაც ქრისტე აკეთებს ესე, ესენი აკეთებენ სხვანაირად და გეუბნებიან ეს ქრისტემ თქვა, ქრისტემ დაგვი როგორ? ვინ როდის ჩაატარა ქრისტემ ეკლესიაში ზიარება? სადღაცა მანსარჩი ავიდნენ და იქ დასხდნენ და იქ ჩაატარეს საიდუმლოსერობა და არა იქ, რა ქვია, ეკლესიაში იუდეველებთან ერთად. მღვდლებთან ერთად. ოქროვერცხლის მოყვარულებთან ერთად. ზიარება რა არის, იცით მეგობრებო? ჩვენ ნებისმიერი ორი ადამიანი, როდესაც ქრისტეს იგონებს, ეს არის ქრისტეს ზიარება. შენ სულ ერთია ღვინოს დალევ თუ წყალს, პურს შეჭამ თუ წყალს, პურს შეჭამ თუ მჭადს, რითიც მოიგონებ უფალ ქრისტე, იესო ქრისტეს, ეს არის იესო ქრისტესთან ზიარება. ის სულ არაფერ შუაშია, ღვინოს და პურს რო გათქვლეფინებენ რა, აი ესე ვისაუბრებ პირდაპირ, იმიტომ რომ ეგ არის უკაცრავად და ძალიან დიდი შეურაცხყოფა ქრისტესი. ქრისტეს არ უთქვავს, რომ დამკალით და შევჭამეთო, არ უთქვავს და ესენი კლავენ და ჭამენ. ყოველ წირვაზე დაიკვლის იესო კრავი ღვთისა, ესე იგი დაიკვლის იესო ქრისტე და გაჭმევენ მერე იმას. და ეს თუ სატანიზმი არ არის, აბა რა არის სხვა? არ ვიცი. ყველაზე რთული ყოფილა ადამიანისთვის ის, რომ ბევრი რამის აზრზე არის და უყურებს ამ ხალხს, ამ საცოდავ ხალხს, რომელიც ძალიან სიბნელეშია, ადვილად ტყუდება, ადვილად იჯერებს იმას, რასაც სხვა ეუბნება და თვითონ თავისი აზრი არ გააჩნია და ეს არის ყველაზე რთული ასატანი, როდესაც ადამიანი ამას ხედავს და მე მიკვირს, რომ ქრისტე ანუ რა ხეთ, კი არ მიკვირს. არ მიკვირს, რომ ქრისტე წავიდა და დაგვტოვა ქრისტემ რა. ქრისტეს შეეძლო ცოტა გვიან ასაკში გაეკეთებინა ეს და ცოტა მეტი ეცხოვრა. მაგრამ არ არისო ეს ჩემი ადგილი ეუბნება პირდაპირ პილატეს რა. ეს ჩემი ადგილი არ არის, აქ ჩემი ადგილი არ არის, თორე ჩემი ადგილი რო იყოსო, ხო, ჩემი ხალხი დამიცავდაო, ესე იგი ხალხი არ ყავდა ქრისტეს. ეხლა ვიღაცა გამოხტება და იტყვის პეტრე და პავლე და სიმონი და ისინი თავის მოწაფები ვინ იყვნენ? არ ყავდა ხალხი ქრისტეს, გეუბნება რა. ხალხს არ უნდივარო. არც პეტრე და არც პავლე არ დაუდგა ქრისტეს მხარში. თქვენ გონიათ დაუდგათ ქრისტეს დაუდგა მხარში ვინმე? ჯვარცმაზე ისე მიიყვანეს ხალხი, გაიქცა და თავის გადასარჩენად სადაღარ დაიმალა და ეხა
ისინი მერე გამოეცხადათ ქრისტე, არ გამოეცხადათ ქრისტე, მაგარი ტიპები გახდნენ თუ არ გახდნენ, ეგ როგორ არ მაინტერესებს, იცი? ამიტომ ეს სახარება რომ დაგვიდეს ჩვენ ვიღაცეების, ხო? არც ეგ არ მაინტერესებს რა. Вообще არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ნახე, შენ თუ იმ ქალის ღვაწლს დაივიწყებ, რომელიც ჯვარცმაზე თან მიყვა ქრისტეს, იქ ედგა, სულ მასთან იყო, ხო? საქმე მაქმე მაგდალინელზე და შენ ამბობ, რომ მაგდალინელი თურმე ბოზიაო, ხო? ანუ ბოზია, იმიტომ რომ ქრისტეს უყვარდა. მაშინ ესე იგი ძალიან მაგარი ბოზის სული გაქვს შენ ადამიანს, რომელიც მაგდალინას მიაწერ იმას, რომ აი როგორც პავლე პეტრე უფრო სწორედ აწერდა იმას, რომ ფეხი რო დაბანაო მაგდალინელმა ქრისტესო, ეგ უკვე ის არისო, რა ქვია, არ ვიცი რა, მაგარი შურდა რა პეტრეს მაგდალინელის, მე მგონი. აი ეხლა ესე ვსაუბრობ, თითქოს იმ დროში ვცხოვრობ, იმიტომ რომ თუ შენ არ ჩაჯექი იმ დროში და არ წარმოიდგინე იმ დროს მართლა რა ხდებოდა, შენ იცხოვრებ სადღაცა ილუზიებში, იცხოვრებ რაღაც წარმოდგენებში, გეგონება რაღაც ზღაპარი და აი როგორც ყოველ კვირას მიდიხარ ეკლესიაში და ეზიარები, რომ აი ისიც რო არ გჯერა, რომ ეზიარები, რას ეზიარები, ისიც არ იცი, ხო? ზიარების არ გჯერა და მაინც ეზიარები. აი ეგეთ ილუზიაში და ეგეთ ზღაპრებში იცხოვრებ მთელი ცხოვრება და ესე გავა 2000 წელი, გავიდა აგერ უკვე 2000 წელი და ვერც ვერასდროს გავიგებთ ჩვენ რა გვაქვს გამოსასწორებელი. იმიტომ რომ დავიღალი ამაზე საუბრით, მართალი გითხრათ, მაგრამ ეტყობა უნდა ვისაუბრო რა. ეხლა მღვდელი 82-ია დავინახე ქუჩაში და მაგარი კაი ტიპია, სხვათა შორის მღვდელი 82-ია, მე მიყვარს ეგ მოძღვარი. როგორ მინდოდა რომ ისულიყავი, გავსაუბრებოდი, მაგრამ რო დამინახა თვითონაც მე მგონი მიცნო და გაიხედა იქ რაღაცნაირად შეიჭმუხნა რა და აღარ მივედი მერე, თორე აი ახლა ვგრძნობ რომ მე მგონი მღვდელი 82-ასთან უნდა მივიდე მე. ეგ არის ჩემი მღვდელი, მე მგონი. მე ისე გსნობ. ხო, მაგრამ არ ვიცი სად არის, სად მოღვაწეობს, არ ვიცი. იცით თქვენ სად არის 82-ია? სახელი რა ქვია, კი არ ვიცი. ხო, რა, ეხლა ძალიან რთულია ადამიანმა იპოვოს თავისი სულის დამრიგებელი რა. თავისი სულის დამრიგებელი რო იპოვოს ადამიანმა, ბევრი უნდა ეძებოს. ახლა მე მაგალითად, როდესაც შენი მღვდელი შენზე იტყვის, რომ არ არის, ანუ არ ჯერა შენი, ხო? რაღაც ვერ მიგიღო როგორც ნორმალურ ადამიანად, მაშინ ის ვერ დაგარიგებს ვერასდროს შენ რა და ადამიანი რომელიც გაგიგებს, ხო, გაიგებს რა სიღრმეებში წვდები და რა სიღრმეებს აზროვნებ. ყოველ შემთხვევაში ქრისტე ეცდებოდა მაინც, რომ გაეგო და არა ისე, რომ ეთქვა, რომ აი ეს ცოტა ვერ არის და შეშლილია. ესეთი რაღაცეები, არ ვიცი, რატომ მოსდით სასულიერო პირებს რა, ღმერთმა დამიფაროს ნურასდროს გამაგებინოს. არ უნდა დაიღალო სიმართლის თქმაში, თამარ შენ რა დაგხლის. მაგარი, ნონო, დიდი მადლობა, ძალიან მაგარი მეგობარი ხარ. მე რა დამღლის, ხო? აი მე ერთადერთი ის დამღლის, რომ დუმარებაში ყოფნა დამღლის ალბათ, თორე ლაპარაკი მე არ დამღლის. სოფო, სალამი, როგორ ხარ? რამდენი ხანი აღარ მინახი ხარ? ხო და მეგობრებო, რა არის იცით? აი რა არის რა, როგორ მინდა იცი ყველას ესმოდეს რა, რასაც საუბრობ და ქრისტე რა, იცი როგორ მინდა? აი ამ მთელს საპატრიარქოს და მათ მრევლს ესმოდეთ სინამდვილეში, რა საუბრობ და ქრისტე რა. აი მთელი გულით მინდა, ხო შეიძლება რომ ვითხოვო ეს ღმერთო, აი აქ გეკითხოვ ამას, რომ მთელი გულით გთხოვ, რომ შეისმინო ჩემი თხოვნა, რომ გაიგოს
თელმა საპატრიარქომ და ხალხმა, მის მომრევლმა და ყველამ რა საუბრობდა ქრისტეს სინამდვილეში. Და არა ის, რაც ჩვენამდე მოაღწიეს, ვითომ დაგლეჯილ, მიგლეჯილ, ამოხეულ, დაფლეთილ რაღაცეებით, გადარჩეულ, გადმორჩეულ ტექსტებით. Და აი, კიდე ერთხელ ზოგს რა გონია, იცი, ამას გაფანატებულია ქრისტეზე. ხო, ის ხო შეიძლება რომ ვიღაცას ეგონოს, ახლა ყველა ხო არ ფიქრობს ქრისტეზე. Რა ქრისტეში, ქრისტეში შემოგევლა, წავედი მე სამუშაოდ, ფული ვიშოვა. აი ესეთი ხო არის დღეს საზოგადოება, ხო? ხო და ესე ჯერ ისეთ იმაში არიან, ეიფორიაში, მამონას მსახურების ეიფორიაში არიან და ცოტა აზრზე რომ მოვლენ, ალბათ 1-2 წლის მერე მიხვდებიან რა საუბრობ ალბათ და გაიგებენ რა საუბრობდა ქრისტე. რაღაც უნდა მითქვა და დამავიწყდა, ამომივარდა თავიდან. ხო, აი ნახეთ რა არის, ნახე, მე როცა ადამიანს აგრესიულს ხედავ, ხო, ყოველთვის ესეთი შეგრძნება მიჩდება, რომ ამ ადამიანს გავიგო, რატო, საიდან მოსდის ეს აგრესია. სულ მაგის შეგრძნება მიჩდება და აი ეს აზრი არასდროს გამჩენია, რომ შე აგრესიულ ადამიანო ქრისტეზე როგორ საუბრობ. აი ლეისონი ხო ილანძღება, იცით ხო ლეისონი ვინ არის? მაგარი უწმაწურ სიტყვებს ამბობს, აი ადამიანზე გონება, რომ ეს არის შეშლილი და რამდენჯერ ვთქვით ჩემთვის, რომ ლეისონი არ მყავდეს ლაიფებში, იმიტომ რომ მერე იმის დონის ნახე როგორ გადარჩევა მიდის. აი ლეისონს თუ გავუყადრებ თავს, ხო, მეც ეგეთი ვეგონები ხალხს. აი როგორ არ მაინტერესებს თქვენი აზრი, იცით, ესე ვინც ფიქრობთ, რას გქვია, გავუყადრებ თავს. ადამიანო, შენ გევალება პირველ რიგში, თუ კი ქრისტიანი ხარ, რომ ლეისონსაც თავი გაუყადრო და შეპყრობილსაც თავი გაუყადრო. ხდები? იმიტომ გევალება, რომ შენ თუ თავი არ გაუყადრე მას, შენ მისგან ვერ განდევნი ბოროტებას, ბოროტს, რომელიც შესულია მასში. ამიტომ ვის დავემალოთ? აი ვის დავემალოთ, ესე ვინც ფიქრობთ რა? მარტო კარგებთან ვიყოთ? მაშინ შენ არ ხარ ქრისტიანი. შენ თუ გინდა მხოლოდ შენი სტანებთან იყო და კაი ტიპებთან იყო, ხო, ვერ გაგიგია ქრისტე რა საუბრობს, მართლა ვერ გაგიგია ოღონდ რა. შენ თუ გესირცხვილება, რომ შენს გვერდით დგას მათხოვარი, აი შენ ვაფშე ვერ გაგიგია ქრისტე რა საუბრობს. შენ თუ ის გესირცხვილება, რომ ჩაფსმულ ადამიანს მიხვიდე და დაეხმარო ქუჩაში, ხო, აი შენ საერთოდ ვერ გაგიგია რა საუბრობს ქრისტე. შენ თუ ის გესირცხვილება, რომ ვირით იარო და შენი მრევლი გამოკვეპო, როცა შენი მრევლის შვილები, შენი მეზობლები, შენი ახლობლები, ხო, შიმშილით იხოცებიან, აი შენ საერთოდ ვერ გაგიგია რა საუბრობს ქრისტე. შენ თუ ის გესირცხვილება, რომ მაგარი მანქანა არ აკავს, მათხოვარს ფული გამოართვა და მაგარი მანქანა იყიდო, რომ ბანძი მანქანით არიარო, აი შენ საერთოდ ვერ გაგიგია ვინ არის ქრისტე. შენ თუ ის გესირცხვილება, რომ მაკიაჟი არ წაისვა, იმიტომ რომ იმ მაკიაჟის ფულით ხელგაწვდილს დაეხმარე, აი შენ საერთოდ ვერ გაგიქია ვინ არის ქრისტე. შენ თუ ის გესირცხვილება, რომ შენ მეგობარს ფული არ აქვს და შენ ბევრი ფული გაქვს და ის არ წაიყვანო სადმე, სადაც წახვალ, სადაც გინდა რომ ისიც თან იყოს, და გესირცხვილება ის, რომ იმას ფული არ აქვს, ხო, და შენ გააქვს, და იქ შენი კაი ტიპები რო
ფულიანები არიან და ეს არ არის ფულიანი. აი შენ საერთოდ ვერ გაგია რა არის ქრისტე. Rato tkvi ekhla es rato moviqvane itsit megobrebo. Khshirat khteba kholme eseti momentebi sakartveloshi rom ai vitom khristianebi sheikribebian. Et chem shemtkhovashi ar qopila es, magram sqvis magalitse vitsi. Da unda sadghat tsavidnen, kho? Da, ერთი კაი ტიპი არის რა, კიდე ამათ სამეგობროში. ისიც კარგი იქნებოდა აქ მაგათთან რო იყოს, მაგრამ იმას ფული არა აქვს. ბიჭო, ამოიღე მე ეს ფული და დაახარჯე იმ ადამიანს, თუ მეგობარი არ არის შენი. თქვათ, ხო? შენ თუ ის ვერ გაგიგია მეზობელმა შენგა რო ისეს ხა და ვეღარ დაგიბრუნა, იმას არ გადაემტერო. Maši shen ari tsi ra ari Kriste. Shen imdeni ar unda kkhondes rom mezobel shenkan sesxeba moundes. Gana imiton rom shen ar unda kkhondes puli. Shen imdeni unda kkhondes rom shens mezobelsats kkhondes imdeni. Khdebit? Ai ekhla ra ari ekh mezobeli ro araviqot, kho? Ხდელს იმდენი არ უნდა კონდეს. იმაზე მეტი არ უნდა კონდეს, ვიდრე მის მრევლს, მრევლის წევრებს. პრეზიდენტს იმაზე მეტი არ უნდა კონდეს, ვიდრე მის თანა მემამულეებს. მაგრამ ეს ხომ მე სამოთხე იქნება და ვის რა შეჭირდება სამოთხე? Ხდებით, ანუ ძალიან საინტერესო მომენტია. ბევრს არ უნდა სამოთხე, სულაც არ ჭირდება სამოთხეში ცხოვრება. იმას ურჩევნია დღევანდელ ცხოვრებაში იცხოვროს ისე როგორც არის. მე რატომ მიკვირს ხოლმე, იცით მეგობრებო? ჩემი თავის მიკვირს ხოლმე. Მე რატო არ შემიძლია რომ ემსახურო მამონას? რატო ვერ ვემსახურები მამონას? იცი რამდენჯერ დამიშია ეს კითხვა ჩემ თავისთვის? ეხო შემიძლია რომ ემსახურო მამონას ძალიან თავისუფლად რა? თქვენ რას ფიქრობთ, მე რატო ვერ ვემსახურები მამონას? ან მე თუ არა სხვა, ან ადამიანი რომელიც ვერ ემსახურება მამონას, იცით ხომ ვინ არის მამონა? თუ აღხსნა მოკლედ. Мамона არის ფულის განმგებელი. დაცემული ანგელოზი. მითხარით, აი რატომ არ შემიძლია? იქნება ეხლა ფსიქოლოგებიც მიყურებენ და ცოტა დამარიგონ თავისი ჭკვიანური აზრებით. მინდა ვემსახურო მამონას, მაგრამ ვერ ვემსახურები. როგორ გავაკეთო, მირჩიეთ, როგორ ვემსახურო მამონას? Ава თუ გაქვთ კარგი რჩევა, მაინტერესებს. არიცით ხო როგორ ემსახურო მამონას? ღმერთმა დამიფაროს. ღმერთმა დამიფაროს, რომ მე ისე ძირს დავეშვა რა. აი მე მაღლა დავფრინავ სადღაც. სხვათა შორის, ჰოლოტროპულს ულქაზე რო ვიყავი, მაშინ მივხვდი, რომ მე სხეულში ჯერ არ ჩავსულ ვარ, ხვდებით? ანუ სხეულის შეგრძნება დავიწყე ჰოლოტროპულზე სხვათა შორის. ესე იგი შევიგრძენი, რომ მე ვარ სხეულში. ეს ძალიან საინტერესო გამოცდილებაა. მიუხედავად იმისა, რომ შენ შეგიძლია ყველაფერი ჭამ, დადიხარ, სვავ, აკეთებ რაღაცას, ხო? სწავლობ, მაგრამ
შეგრძნების დონეზე, როდესაც არ გაქვს ჯერ შეგრძნებული ის რომ შენ სხეულში აშენი სული შენ სხეულს ვერ იყენებ და უჩინარი ვითხარ. ანუ თუ გააქვთ ესეთი გამოცდილება, რომ სადღაცა მიხვალთ და ვერ გამჩნევენ. რაღაცა სიტყვი ვერ გამჩნევენ. Sanam ari khuireb ver gamchneven ra anu esi ragats shen ro ginda ragatsa tko ver gamchneven qola tavisas uberavs ik shen saubrob ashkarob da mogismiron magram ver gamchneven ra es rishi bralia itit megobrebo me mkonda eseti momenti ra es aris rodesat shen arkhar jer sxeulshi chasuli martali shen მოსული ხარ ამ დედამიწაზე, დაიბადე ხორციელში, მაგრამ შენი სული არ აქ კი არ აღიარებს, უფრო სწორედ ვერაცნობიერებს, რომ სხეულშია. არ უნდა, რომ გააცნობიეროს, რომ სხეულშია. ჰოლტროპულზე მქონდა ესეთი ხილვარა, რომ ქერუბიმებისა და სერაფიმების წრე იყო. Da, იქ მივდიოდი და იქ აი წრეში რომ უნდა შევიდე დაიკედა ეს წრე რა არ შემიშვეს და გამომაგდეს ხო და ამ ჰოლოტროპული სუნთქვის დროს შევისვენე ხვდებით და რო გავაგრძელე მერე მივხვდი რომ აი ეს მეხუთე ჩაკრა ჩემი იყო ჩაკეტილი და სანამ მეხუთე ჩაკრა არ გავხსენი მანამდე არ შემიშვეს ხდებით იმ წრეში და ნუ მე ისე მოხდი ისე იმ წრეში შევედი და იმის მერე ავლაპარაკდი ხო საინტერესო გამოცდილება იყო უფს ეს გასულა უნდა აქ ახლა მოკლედ მეგობრებო თქვენ რას მირჩევთ რა მე მაგალითად სურვილი მეკარგება იმის რომ ვისაუბრო კლავ და კლავ რა. აზრი არ აქვს. აი მე რომელ პოზიციაში ვჯდები ახლა იცი ვიჩითები. ქრისტემ რო გადაწყვიტა რომ ჯვარსეცვას. მართალი აი დაიკიდა რა. ამ ხალხ შეხედა რომ ეს ხალხი ვერ არის თავის ჯგუფაზე და ვერც ვერასოს გამოსწორდება ამ სიბნელიდან ვერც ვერასოს ვერ ამოვა რა და თქვა რომ აი და წავედი რა. კარგად იყავით. აღარ მინდა თქვენთან რა. აი ესეთი ესეთ პოზიციაში იყო ქრისტე როცა ჯვარსეცვა, თორე ხა ღმერთი დედამიწაზე მოვიდა და მარტო 33 თუ 40 წელი იცოცხლებდა. არა ხო, იმას უბრალოდ აღარ სურვილი აღარ ქონდა აქ დარჩენის. ვისთან უნდა დარჩენილიყო? მაგდალინელთან, პეტრესთან და პავლესთან? იმ თავის მოწაფებთან, რომელიც ვერ გაიგეს, რას ლაპარაკობდა ქრისტე ბოლომდე და ეხლა დღესაც არის მით. მე არც ერთი. არც პეტრე, არც პავლე, არც სიმონი, არც თომა, არც ერთი მოწაფე რა, რომელიც ქრისტე აირჩია, ხო? გაბრაზებული ვარ მათზე. იცი რატო? ერთი ჭკვიანი კაცი იყო მაშინ იმ დროს. და საუბარი მოუხდათ მოწაფეებსა და იმ კაცს რა და ეს კაცი ეძებდა ქრისტეს გვამს. და ქრისტე რო აღდგა, ხმა ხო გავარდა რომ ქრისტე აღდგა ხდებით და ეს კაცი წავიდა მე სხვა ქვეყანაში. და სანამ წავიდოდა, ქონდა ამ მოწაფეებთან საუბარი და ამბობდნენ რომ ჩვენი, აი ჩვენი მასწავლებელი და ჩვენი
Christezi ambobden, Christez moțapebi, dar ai ce ni mas alobeli amas izahta, imas izahta, da, etc. Utram, gats mam, hals. Tkveni romeli mas alobelio. Is rom tkven mas alobnat geria rebinato. Kierga ikseodito, imi jurist mistroso. Aramet mastani kremodit, tkven arceti sit cu arga gigiat misio, da arce hlarges mitora, igive utrarat Christe mutramagat. Da, mere ar mici rebi dacere, zahaz Christe ebi gamoz, Christe gamoz hadat, Pavlesi gamoz hada, Petresi gamoz hada, ik chamoaches, ik tavimoaches, argi, rara, ik gamo, mela periaris, metum kit hautra, metum kit haut, escola periaris, argat mokonili, ampavi. Petre da Paulus șiat rabnes vitomes Petre da Paulem dațeres. Uprostoret Petre da Paulem chiar dațeres. Vitom Petre da Pauli amas saubrobdnen, vitom Petre da Paulus viton araperi ar dauțeriat. Ca Magdalenilten ganzhovebit, imitom rom. Magdalenel mat era kitwaitsoda. Da Petre da Paulem era kitwaitsodnen. Petre da Petrem da Paulem mitsodnen holot kadageba. Da Magdalenel isterilebi. Uiza zacobda Petre da Paula isi alaparaka da dacera, da uiza zacobda Magdalena marac dacera is, gada malada, tahiada, dacua. Asero megobrebo čuen kargat gasarkovi goak vis vujerebt, Kristem ratkoa, dara artkoa. Es kargadaris gasarkovi ra dremde, itzodet. Da... Magdalenelis tserilebi rom sanam ar gamochteba chven wer gavigebt Kristeras ambobda me amas geubnebit gulzrpelat ra sanam ar gamoachenen ra saubrobda Magdaleneli da ras tserda im periodchi rotsa Kristes daqveboda kho ta itsoda tsera kitkhoda da shansi ar aris ro ar chaezera ekha ristvis daqveboda aba kho Sana Magdalenelis tserileps ar gamoachent tkve panzi modgmis adamianebo manamde verasdros ver itqvit imas rom tkven khart kristianebi ra qolas veugnebi vins tavs tavs kristians uchodebs da Magdalenelis tserileps malavs da visats eshinia rom kalma ilaparagos ai is ubanzes sulia da is suli una ganadgurtes da daishalos amde damichidan agar agigaos michisagan pirisa da kals tu ara laparagebt tkvens pirebi dagimunchdebat imitom rom gamchviraleoba ara gvtsdeba vidre kristes vikhilavt Da, თქვენ თუ გონიათ რომ ეს ყველაფერი ზღაპარია და ქრისტე არ არსებობდა და ეს ყველაფერი მოგონილი ამბავია და ეს ყველაფერი უბრალოდ იმისათვის არის გამოგონილი რომ უბრალოდ სამუშაო ადგილები შექმნილიყო და თქვენ გემუშავებთ მღვდლეებს და მოგეგონათ რომ ვითომ წირავთ და ვითომ ლოცულობთ და ვითომ რაღაცას აკეთებთ და სინამდვილეში ფულის შემოსავლის წყაროდ მიგაჩნიათ მხოლოდ ეგ თქვენი პროფესია მაშინ Ale მიხვდებით რომ ეგრე არ არის და ჭეშმარიტად არსებობს ქრისტე და ჭეშმარიტად არსებობს მამა ზეციერი. მიხვდებით თქვენც მალე. საქართველოში ესეთი ყურადღების მიქცევის სინდრომი აქვს რა ადამიანებს ეს ხო თავის მანქანის ნომრებზე ეტყობათ რომ ყურადღების მიქცევის სინდრომი აქვს რომ ყურადღების მიქცევა სურთ ყველას რა თქმა უნდა და ესე იგი რო დავდივარ ხოლმე ეს მანქანებზე ყველას თავის სახელი რო აწერია ან ინიციალები თავის სახელი და გვარის იქცევენ ხოლმე რა ჩემ ყურადღებას რისთვისაც არის ნაყიდი იმას ასრულებს პრინციპში რა და სანამ ეს სინდრომი
არ მოშორდება საქართველოს, ხო, ის ყურადღება აი მე ყურადღების ცენტრში ყოფნა. საქართველო ხოლმის ზოდიაქოსია და ეს ლომს ძალიან უყვარს ყურადღების ცენტრში იყოს და ყველა მას აქებდეს და მოკლედ ეფერებოდეს და აი შენ ხარ მეფე და რა ვიცი, ესეთი ამის სინდრომიანი ხალხი დადის საქართველოში რა ძირითადად და ეს ყველაფერში აისახება აბსოლუტურად ყველაფერში და ამაზე გაიფობ ხოლმე რომ ეთქვი ჯერ სადა ვანაობთ, მენატრება გერმანია, სადაც ესეთი რაღაცები არ არის. ეს რა არის, გაფუჭებულია? ჩემს მეუღლეს რატომ მოსწონს იცი საქართველო? სხვათა შორის თქვა კიდევაც, მე ძალიან მიყვარდა საქართველო, სანამ ქართველი ხალხი არ გავიცანი სიღრმისეულად. ეხაც უყვარს საქართველო, მაგრამ ქართველი ხალხი ნერვებს აშლის უკვე. მეც. მაგრამ მე ისიც ვიცი, რომ საქართველოში უმრავლესობა ქართველი არ არის. ჩემგან განსხვავებით. წავედი ხა ჩემს ბავშვებთან, მეგობრებო. დაგემშვიდობებით.